ეს მომღერალი შენ ვოკალთან ძალიან ახლოს არის. ტემპთან უცოდე. დანენო დერიდუდერი. მე მიყურე, სად იყურები? გას შენ გაჩვენე. დანენო თო. Baby. The night is on fire. Siamo fiamme nel cielo. Lampi in mezzo al buio. ძალიან ბევრი ვიწვალე წინა კვირაში ელტონ ჯონზე და ესე იგი წვალება შედეგს იღებს. სხვის შეფასება საერთხო, ვის თუ შენ ყველაზე ძლიერ კონკურენტი ბატონზე? ეგეთ კითხოთ, რომის მაგრამ ჩემს მაგრამ ყველანი ერთმანეთი ზები და ძმები ვართ და იყურები და ძმები ვართ. აი მაგაზე რო ვიფიქრო, ისე ცუდად წამიო მე რე საქმე, ისე ვიძაბები. რა. ბიჭო, მე ძველ ვიჭები თორე სხვანაირად გათქმევინე. თუ მინდა გავგეთქვი რომ ბარი ვაიძე ჩემი ქულების ამჯერა. ანუ არ მოგეთქვი. არა, ჩემ ქულა, ანუ ჩემ თავზე ვილაპარაკოთ რა. ჩემ თავზე. ან ბარი ვაიძე უფრო მეტ დიდ ქულებს. უკმაყოფილო არ ვარ, მაგრამ უფრო მეც ვიმსახურებ. შეგინია ესე? უნდა შეგწოვო. ვიდეობა? კი. იტალიური სიმღერა და იტალიური პრონოსისტის დამახასიათებელი აი ცოტა ყელში არის ეს გერა, აი ყელსა და ცხვირში, ყელსა და ცხვირს შორის და გამიკეთე აბა ესეც საერთოდ კი. ვიდი? კი. Adesso credo nei miracoli. Mere? In questa notte de tequila bum bum. Che deve avere? Ara, ეხა მიმღერე baby აქედა. Baby. Babe. The night is on fire. Siamo fiamme nel cielo. Lampi in mezzo al buio. What you say?